ყველაზე საქმიანებთან ერთად დავბრუნდით რეკლამის შემდეგ, ვიყურებთ TV პიროზე, ვართ რადიო ჰერეთის და რადიო თბილისის საშუალებით, ასევე ჩვენი რადიო მსმენელებისთვის პირდაპირ კავშირზე. კარგახანია შემოგვიერთდა უკვე ევა ბოჭორიშვილის სტუდიაში. საქმიანი დილის კულისებში თვალყურს ადევნებ და ზაზაფაჩულიას წარმატებებს და ბევრ სხვა თემას, თუმცა ზაზას გარდა კიდევ დაგჩვა სხვა საქმიანი თემებიც სასაუბროდ. განსაკუთრებით გამოყვდი უცხოური ინვესტიციას, რომელიც ყველაზე მეტად FDI, ანუ პირდაპირ ინვესტიცია განხორციელდა შემდეგ სექტორებში. ეს არის ტრანსპორტი და კავშირგაბმულობა, 151 მილიონი დოლარი უძრავი ქონება, 80 მილიონ დოლარს გადააჭარბა და აქ ნამატი არის 270%-ზე მეტი, და საფინანსო სექტორი თავად განსაკუთრებული ეს თრემორის სექტორი ჯამში, მაგრამ 80 მილიონს კი აღწევს მისი ნამატი. ამაზე და გაცილებით მეტზე თან ბევრი სხვადასხვა მიმართულებით ევა ბოჭორიშვილი, ჩვენი ტრადიციული სტუმარი სამშაბათობით, გალდენ ტაგატის ეკონომისტი. ევა, დიმომშვიდობის. მოგესალმებით, გიორგი. რით იყო ეს ზრდა გამოწვეული? ვერ ვიტყვი, რომ პალიტრა სფეროების ძალიან შეიცვალა ყოველ შემთხვევაში, მაგრამ არის კი ძალიან. ანუ ხო, ტრანსპორტის და კავშირგაბმულობის სექტორი ბოლო წლები არის ყველაზე მსხვილი ინვესტიციების მიმღები და ეს უკავშირდება ბიპის მიერ გასადენის მშენებლობას, რომლის საშუალებითაც აზერბაიჯანიდან საქართველოს გავლით ევროპაში უნდა გადაიზიდოს გაზი. მეორე ადგილზე ხა მაგათაც უძრავი ქონება, ყველაზე მსხვილი მიმღები ინვესტიციის. ანუ რა შევხედოთ წლიურ ჭრილში, 2013 წლის მერე ამ სექტორში ასეთი მსხვილი ინვესტიცია არ განხორციელებულა, რაც მისასამებელია. ბელია შემდეგ არის საფინანსო სექტორი და საფინანსო სექტორი ხა წლების განმავლობაში ხშირად არის მსხვილი ინვესტიციების მიმღები. ხა რაც შეეხება ქვეყნებს, აქაც გვაქვს მცირეოდენი სხვაობა. მაგალითად ემირატებია მეოთხე ადგილზე როგორც ყველაზე მსხვილი ინვესტორი ქვეყანა და გაოთხმაგებული ამ ქვეყნიდან ინვესტიციები, და აქვე გამოვყოფდი თურქეთს, რომელიც მეორე ადგილზეა მიუხედავად იმ თურქეთის ეკონომიკური სიგნალებისა. შეიძლება ეს ბიძგიც კი იყოს რაღაც პოლიტიკური გაურკვევლობა იმის, რომ საქართველოში სადაც არის კარგი ბიზნეს გარემო, თურქეთიდან ინვესტიციები იზრდება და 42%-ით გაიზარდა. ეს ძალიან კარგი მაჩვენებელია. ხა რაც შეეხება აზერბაიჯანს, იმის გამო, რომ ბიპის ტრანსპორტ და კავშირგაბმულობა სექტორ უწყვეტში პირველ ადგილზეა, აზერბაიჯანი შესაბამისად პირველ ადგილზეა ინვესტორების ციფში. მე ასე ვუყურებ, აზერბაიჯანი მუდმივად ლიდერობს მაგ ციფში და მუდმივად ბიპის ხარჯზე. და ამას არასდროს არ აღნიშნავთ, რომ ეს რეალურად არის ბიპის გამო. ბიპის ფული და არა აზერბაიჯანის ფული, უბრალოდ ეს სიაღრილიცხება. ბოტინე მინდოდა კიდევ ერთხელ ჩემ პატრიოტიზმა დამეფიქსირებინა ჩვენი თავარი და სტრატეგიული პარტნიორის მიმართ, რომელიც British Petroleum-ის პულის მოკალბატონება და ბატონი. ჩემ პატრიოტიზმა აზერბაიჯანსაც, თქვა. და შესაძლოა ეს ბოლო დროინდელი მოვლენებიდან გამომდინარე გულწრფელობისთვის დიდი მადლობა, რომ როგორც იქნა გავარკვიეთ, როგორ თანამშრომლობენ ჩვენი სპეცსამსახურები, მაგრამ საქართველოდან ხალხის მოპარვას თავი დაანებეთ. და გაერთიანებული სამეფოა კიდე, ანუ რადგან საფინანსო სექტორი სანამ მსხვილი დაფინანსება ხდება ხოლმე გაერთიანებული სამეფოდან, როგორც ისინი ჩვენ კომპანიები დალისტული არიან ბანკები ლონდონის საფონდო ბიუჯეტზე, და შესაბამისად გაერთიანებული სამეფო იყო მესამე ადგილზე და შემოვიდა 80 მილიონი დოლარი. ხა მეორე საკითხი, რაზეც ჩვენ შევეხეთ ამ კვირის მიმოხილვაში, არის ტურიზმი. ანუ ტენდენციები აქაც არის იგივე, რაც არის წლის დასაწყისიდან. ყველა მეზობელი ქვეყნიდან, მათ შორის ევროკავშირიდან და ირანიდანაც იზრდება ვიზიტორები, და კლება გვაქვს თურქეთიდან, და ეს ტენდენცია ანუ წინა თვეების მსგავსია. და ჩვენ რა ინფორმაციაც გვაქვს, ეს ძირითადად გამოწეულია იმის გამო, რომ თუ სარფის საბაჟოზე არის სამშენებლო სარეკონსტრუქციო სამუშაოები მიმდინარეობს, და როდის დასრულდება ეს არ ვიცით. ანუ ახლა თვითონ რაც შეეხება ტურისტების რიცხვს, ან ჩვენ 5 თვეში გვაქვს 25%-იანი მატება, დაახლოებით მილიონი ტურისტი შემოვიდა საქართველოში, და ჯამურად საერთაშორისო ვიზიტორების რიცხვი 2.3 მილიონი ადამიანია და 10%-იანიც დაგვაქვს 5 თვეში ჯამურად ვიზიტორების, რაც საკმაოდ კარგი მაჩვენებელია ბოლო წლების ტენდენციებს თუ გადავხედავთ, და შაშანდელ ციფრსაც გავითვალისწინებთ, ანუ შაშანდელ საკმაოდ მაღალი ბაზა იყო. და ბოლო საკითხი, ნუ სწორად ჩანს თუ არა ინფოგრაფიკაზე, რომ ერთადერთი კლება არის ხოლმე თურქეთი, ხო? კი, ანუ ეს არის ბოლო თვეების ტენდენცია, ეს არის და არ შეცვლა ეს ტენდენციები. აჰა. განჩენი უკლებლივ ყველგან არის მატება და ყველგან გვაქვს მატება. საკმაოდ ისეთ სუყე როიტყვიან. კი. რაც გულს უხარია. ნამდვილად.
Карки, когда вы идете, чем-то к теме за? Было суть, если сарте шурис резерве все, а ори миллиард, руаси миллион долларов, майсис было с резерве, 5% я не задал вакцинский урод, а ну было твое пирожное ход, там резерве без доны, а ну ты ори мтели шуди, ори мтели 2 миллиарда долларов параглепшия, ну колас добавили, по моему гони так вот терслис, родисать резерве без ори мтели, ори нахвар миллиард долларов шиат, когда им смерек вакцинака стабил урод, да, если чем гопа магали Сам тоа зема импорти, сак магу пилот. Та кушин творче би, тут гес, ар махсус шин се терслова ано себе. Акеден ори милиарди арикан таа се поли пасиан кахал депши, та депозите бзе, рамде на дат сме вице. Зошто ти фрел махсус, нешто не на целите. Да, хора сам дека мондис ромелис куидеус на нахт пула, ту просора депозит за куидеус та, окруши и гада таа. Окруши ара го акчуен резерве. Ара ре окруши. Ана рушев. Па тоа махсус рој го ганска деваше. Ана чуен ара го акчуен. Ара мерац махсус га на нахт. Импорт. Нули банки се иде чуен окруши ара го кан русети скада спокојно. Мај бен. Укасра. Подишурти. Уште што мај го. Праме хорген тоа. Мајши сакам ти повали рога го зардам. Магис шесахепат карги екне боде тхуен рекомендација мого сменам тлијанши да продукти со ормозе сами проценти ше адгина мајши ам газрдиш шем декта ки да верт хел минда чуен е терит гашгердес ау карги јано базе у просторат ау јано базе диди сахам за поварлис рогор цаши неоси и се сагарвас Амшот кој шега чеми е за тем сакателот со валистонем тлиенши да продуктан ше даре битан ормус да сами проценти. Ормус да сами проценти арари, сис. Ано ваке да носи да хутме да проценти е сакаре овал да нерчени ари саши на овали. Тај хараса чеф ходи од чиен зирте да тескамо од овули е срда. Ано орите се тоткме целси хос оста шуди проценти. Хос сакаре овал тлиенши да продуктан ше даре битан срда. Ано кој пациент ше ходи од тлиен. Тлиен ткамо од овули арис ларис као пресуропис ткамо ми тоа дол. Ашкам усахоли. Чуен шегум цирдам тлиенши да продукти. Ам ту економика гајзарда. Мети темпе би стајали гам карта. Ем тоа номинал ургам усахоли баш вали. Нешто мора таргаз. Тоа се кредитор рейтинг за мене за мокме да. Псхом ја ухедоти мисарис гам ритиари гам од својови. Сакајте рейтинг за ја нечуено шеф ходи од ано, јас со одхсари рейтинго компанија би сакајте рейтинг за, ано сакам ти повали, чуени сакајте рейтинг за ештерти злиери харија, чуени вали арарис магали, да рошев ходи од ано арис залиен шегавати, аним талиен сакајте портфолис проценти сагаре овали со ри процентија, ешта дерти комерцијул се сригва чуено европунди, ромел зоријата се зда ешто се нагадаи ходи, само сакајте ти пам хутас милион долари, да нечуени арис залиен шегавати, ани да пиксире були са проценто го некотис матаребели, а не сарис нешнелони, а ну вали смо мсахуре бат танроше ухедот чиј бюджети ќе му саулек тан ми мрте башерис ра проценти, рад стабали, а ну амет абзеха, а ну ми ами мачнеро сарис сага ангашота, тан гачни, а ну вал сристуе суире, шота се сагаре овал сагре бахте ба инфраструктури проблем дебиска хорцеле би дедус, ес дамет абит, амас дамет абит позитиури спиловере би, а ну зегавле наекне ба економика зита Упро, метод како и цело смагал таа, е во секторис миер, каде дама таа бити инвестиција би сакал хотел да го снаеме, мачниарам, каргиар, ану чуен ристу се тури од сакаре ова, сано ам се, ушем тоа што таа руба скулисмо, да е сирта да треба инфраструктурни проекти би стапи на себе, тој е чуен економика, што ќерде баро, чуен потенцијали да го акт туризм ши, транзит ши инфраструктура, шем тренет, како ви кренет, таа утилизација мова хти. Тунца саши на овал скајзер, да расат сука е вер шеватерт. Амас курсис цуале бадобас. Да, тој не е зретрари, си скритикули схвари, ромли се китац кангаши царе псунда шемократ. Да, тој е тро, опа, агар го индавале би се алеба. Тој не е економија тави супле би сакти, те сарис самоци проценти, ан зеда згвари, ај сруарун да када ачармус самоц процент. Амет, абзеха, че ми е зрет, ми мачнијаро самоц процент, амде, кеди димар ჯარი, მაგრამ მაინც ფრთხილად უნდა ვიყოთ და ეხა ამ გადმოსახედიდან ანუ ჩვენ ხო გვაქვს IMF-ის ახალი პროგრამა, რომელსაც წელს 12 აპრილს მოეწერა ხელი, იქ ერთ-ერთი საკითხი არის, რომ ვალის დონე უნდა შენარჩუნებული იყოს მიმდინარე ნიშნულზე, ანუ რაც არის ეხა დღესდღეობით 44%, როცა ეს პროგრამა შეთანხმდა და ამიტომ აქედან გამომდინარე, ჩემი აზრით, მომდენო 3 წლის განმავლობაში IMF-თან თანამშრომლობა გულისხმობს იმას, რომ ფისკალური დეფიციტი იყოს
კლებადი ტენდენციის და ვალის არსებული ნიშნული შევინარჩუნოთ. და ამ კონტექსტში შემოგვიერთდა დავით ნარმანია გვერდება ახლა პირდაპირ ხაზზე. ცხადია თემები საკმაოდ ბევრია, თუმცა მასთან საუბარს